რო განიხნეს კარის სიჩუმის, უნდობლობის, უიმედობის, უფალს შენდობა შევსთხოვოთ და დავდგეთ ერთად, თორემ გვიანღა იქნება მერე, უაზრო ხმაური არ მსურს, უაზრო დუმილი მიჭირს, გვიახლოვდება ვხედავ წერტილი და საქართველოს მოსისხლე მტერი სიცილით კვდება ჯალალედინი, კივის პოეტი და თავის სიჩუმეს ებრძვის. მე ისეთ ქართველს რა ვუთხრა, ვისაც არ ახსოვს მუხრანითკო და ვეხმიანები 80 წლის იუბილარს, რომელსაც უფლის მიერ ძექუხილისად მოიხსენიებს უწმინდესი. პოეტმა დღეს რა უნდა გვითხრას ახალი ან იმაზე მეტი, რაც უკვე უთქვამს. ამიტომ სჯობს მისი წიგნი გადმოვიღოთ თაროდან და ახლა მაინც ყურად ვიღოთ მუხრანის დიალოგი მუხრანთან და შენთან. რა დავაშავეთ? რა გჭირს? ბნელა! მაგრამ დღეროა? ვინა ამ ტერი? ვის ვენდოთ? ქუხილი მათი, ძახილი მათი. ვაი თუ მარტო შენ გესმის, მუხრან. ეს ღმერთმან უქნას. გამოვა რა მე თუ არ გამოვა? რისგან გამოვა და რა გამოვა? მზე არ ამოვა თუ? მზე ამოვა. ვაი, ვაკლახია მის გამოა. და პასუხს ელის ყველა. დუმილი რეკავს ჯვრით, ალავერდით, გელათით, ტბეთით, ხმათუანეტავ ამ უხმო ხმაზე რომა მეტი. დუმილი რეკავს. დღე-დღევანდელი ფიქრია მხოლოდ მომავალზე და წარსულზე ფიქრი. ფიქრი ფანჯრიდან გავიდა გარეთ და გადაემხო ხმელეთს ცასავით. უხრან, გახსოვს? შენი წისქვილი, შენი ჩინარი, შენი ირემი, მთასა მყვირალი, მტკვარზე, არაგვზე, ტყორცმილი ბადე, ცხვირწინ, ზეცხვირწინ აფრენა ხოხბის, ქუხილი თოფის. არა გეთაყვა ახლა ცხოვრება ძველად რომ იყო, ისე როდია. იგივე მთებია, იგივე მინდვრები, ხალისი სადღა იმ დროინდები. მუხრან, ანი და ხოე ვართ ქართლისა მედაში. ვინმე არცაა გასაკვირი, არც იცის იქნებ. ქრისტეს შობამდე რო შეიქმნა ქართული წიგნი. არა, სხვისი მისაბაძი რა მჭირს? თუ არა კი? სხვა როცა მე შემომნატრის, მე მიუბაძო სხვას? მე პატრონმა ამისთანა ზღვის, მე პატრონმა ამისთანა ცის. თუ ღმერთი გწამს, თუ კაცი ხარ, სხვას მიუბაძო? ვის? რა გინდა რომ აქ არ იყოს? ენა იტყვის, რა სიტყვა გინდა? მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა. მე შენ გეტყვი, არ გეყოფა სიტყვის მარაგი. არა, სხვისი მისაბაძი რა მჭირს, თორა? კი. როგორ ხარ, ჩემოალიბეკ? ვეღარ ვარ, ჩემოყარამან. დამის გამგულდოს, როგორც ნამქერმა, უხმო ბღავილმა გარედა შიგნით. როსმე ფრიადი ქვეყანა ქართლი დღეს ერთსახია ვიტყემლის გურკა. გვაშველებაო რაიმე? შენი მტერი არაა. ხმას ამოიღებ, ვაია. ჩუმად იქნები, უი. ვინც ლაპარაკობს, ხომს ტყუის. ვინც დუმს, ის უფროს ტყუის. თვით უნდა მიხვდე, ვინ არის სწორი. ერთმანეთს როცა ჰგავს, ფიცი მართლის და ფიცი მტყუნის. ვინ არის სწორი? გააჩნია შენ თვითონ ვინ ხარ? კაცად ცოტა ხანს ყოფნა გიჯობს, თუ ძაღლად ყოფნა? დროს ვინც ემდური, ვინც ბუზღუნებ, ეს რა დრო დადგა?
ვინც გინდა იყავ, დამნაშავე თვით შენც ხარ სადღაც. ქვეყნად თავისით არაფერი არ ხდება, რადგან მზე ამოდიოდა, თვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა ჩიოდა, ვიღაცას შიოდა, ვიღაცას ციოდა და დრო გადიოდა. ვითარცა ღვინო ქვევრიდან ხაფში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სული, ქართული სიტყვა, ქართული გული, გადადიოდა კაციდან კაცში, გადადიოდა, გადადიოდა, გადადიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა. ვითარცა მტკვარი დაიგროხუნა, გავარდა მეხი, გადაიწერა პირჯვარი გლეხმა, მეხმა მუქარით გიტირებ ყოფას, გლეხმა ღიმილით რა გაეწყობა, მუხა ისევ შეიმოსება, უცხო წყალი ცხენის წყლობდეს, უცხო წყალი ალაზნობდეს, არ მომხდარა არასოდეს, არც მოხდება არასოდეს. დუმილი რეკავს ჯვრით, ალავერდით, გელათით, ტბეთით, ხმათუანეტავ ამ უხმო ხმაზე რომ ამეტი. დუმილი რეკავს, გულზე მასიებს დაკარგულობა, ორთა ურთიერთნდობის არამცთუ ლექსი, სიტყვაც კი ერთი, ერთნაირად არ ესმის ორკაცს. ლექს რომ დავწერდა საღამოს გამოვალ გარეთ, ყველაში მე ვარ და ჩემშია იმ დროს ყველა, და ფიქრის ფიქრია ის მე და შენს შორის, რაც ითქმის ახლა. მუხრან, გახსოვს, ამერიმერი ზღვიდან ზვამდე გაშლილი უწინ, ამერიმერი არასოდეს მორჩილი ბედის, ჯერ კიდევ როდის ვიხდიდნენ ბოდიშს, ჯერ კიდევ როდის ფოთობდა ფოთი, ჯერ კიდევ როდის იწერებოდა წამება წმინდის შუშანიკისა, ჯერ კიდევ როდის მღეროდა შოთა, ჯერ კიდევ როდის გაიძახოდა შჯობს სიცოცხლესა, ჯერ კიდევ როდის. დღეს რა გჭირს? უზნეობა ძიძგნის ზნეობას. საქმე იმიტომ უფროა ცუდად, რომ ცუდად როა. არ იცის ბევრმა, დრო და დრო მესმის უხერხული ხალხური ლექსი, ვჭამოთო კარგად, არაფერი შეგრჩება მეტი. ვაი ჩვენს პატრონს! ის როგორც ფიქრობს, შენც ისევ ფიქრობ, ხარ კიდეც ისე გეკუთვნის როგორც. ვხედავ რეგვენი ლაპარაკობს ხმამაღლა, მძიმედ და მე შენ გეტყვი ხმას გასცემს ვინმე. სიგლახეს ჩვენსას, ნუ დავაბრალებთ უცხოს ნურავის. მტერი ვინ არის, ვინც სამშობლოთ ის სამწუხაროდ არა ავად? ყველა სიგლახის როა მიზეზი? კაცი რომ კაცად არ სურდა გვეცნო, რომ გაურბოდით ქვეყნის შენებას, რომ გვაბრმავებდა მიზნები კერძო, თავი რომ ყველას მეფედ გვენება. ოტიავ ჩემო და ჩემო რეზო, ამან რა გვიყო მოგეხსენებად? ღირსებას, სხვისას, კვლავაც რომ ვერ უცნობთ, ძმას, ცოცხალს, საფლავს რომ ვუთხრით ახლაც, სამშობლოს ჩვენი რომ გვიჯობს ეზო, რეგვენი თუა ის რომ გსურს მაღლა? ოტიავ ჩემო და ჩემო რეზო, ეს გზა რას გვიზამს, იმასაც ვნახავთ.
შენ გზა მითხარი, ის გზა, რომელიც ვეძებ და ვეძებ. გზას თუ არ ეძებ, თუ არ გაივლე გულში, თუნდ ერთხელ. კეთილი. მაგრამ 100 წლის შემდეგ შთამომავლობა რა სიტყვის ჩემზე? საქმეა მაშინ წასული. ქვეყანა დარჩება ხამურას და მერე მიდი და ეომე. შენ გზა მითხარი, ის გზა. ვიტყვი, ჯვარზე მაცვან თუნდა. გამოადგე მამულს უნდა, ან სიცოცხლით როგორც ვაჟა, ან სიკვდილით როგორც ცხრა ძმა. არ არსებობს სხვა გზა. საქართველო, გოლგოთაზე უფრო ციცაბობ. ხარ გარჭობილი გულში ის არის. პირიქი ყო ზღვა, ხიდი ჩაგიტყდა. უამრავი რამ ახლა აგიტყდა, როგორც არასდროს მისი ბედი ჰკიდია ჩვენზე. უმთავრესი ვატყობ ამჟამად გამძლეობა. არ გავთავდი. შენ ჩემი თქვი. არ ჩანს მაინც. ჯერ არა. кайხანია კაცი არ ჩანს ნამდვილად დიდი. ვეძებ და ვეძებ. ისე როდია მართლა საქმენი, როგორც ზოგიერთ ვინმეს გონია. გზას არ დახკარგავს სანთელ საქმენი. ილია გინდათ. მოითმინეთ, ამ მატარებელს ჩამოყვება იგი ამაღამ. ღმერთ კაცი მოდის. ვინც ვერ ისვენებს საფლავში ახლა. მე მინდა სიკვდილს სიმღერა წავაფარო. მზეა თვალწინ, მზეა უკან, მზეა მხარდამხარ. ტყემალი გამოსულა, პერანგის ამარა. იცის რა ცოტამ და რაოდენ მისაბაძია, სევდა სვეებას რომ იმედი ებრძვის პაწია. ვიპოვით? კიო? ვის მენგულისას ძახილს? ვიპოვით, რადგან დღევანდლამდე ქართველი ხალხი თავს იმდენს ისე მყისიბავდა, რამდესაც ჭრიდნენ. დრო არის ჩემო პატარავ, იცოდე ერთი ამბავი. ვინც იყო იგი რომ არა, არ იქნებოდა, რაც არის. ფარნავაზ მეფე რომ არა, ვინც სრულყო ჩვენი ანბანი. შოთა რუსთალი რომ არა, ვინც არის ჩვენი ლამპარი. მოციქულს წარი რომ არა, ოთხგან აღმართა მან ჯვარი. გუდელი თეოდორე რომ არა, მტერმა აგუჭა სასყარი. ფარნავაზ მეფე რომ არა, ძმანი რომ არა, ცხრა ძმანი. მოკლედ სისხლის წრა რომ არა, არ იქნებოდა, რაც არის. მაგრამ ერთს ვიტყვი, თუ გვინდა მხარეს მშვენიერს, კლავ ჩვენი ერქვას სახელი, უნდა უკვირდეს მტერს ჩვენიც, ვით პაპის სიმხნე უკვირდა. ქართველი ბრძოლაში ვინ ნახა აზიზი, ჩოხა რომ აცვია, ის ჩოხა ჯაჭვია. გახედე მარაბდას, გახედე ასპინძას, გახედე ბაზალეთს, გახედე. გახედე თუ გინდა ღიმილმა გაჯობოს, თუ გინდა გამხნევ. ზეამოვიდა. ამაძრავდა ძალღებში სისხლი. შენ სისხლო ჩემო. ჰაი, ჰაი რომ ისევ ხმაურ. ზეამოვიდა. დადგა მთელი ქვეყანა ფეხზე, დილა ყოველი. უკვდავებას გვავალდებულებს და დღეს შოთაის ნაქომი სისხლი. და დღეს სულხანის ნაქომი სისხლი. თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლონდა, ნათია, ნამი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივიდა. იარონ, იარონ, იარონ. ამი. თქვენ გახართ წერვალზე, საიდანაც ხელაპარაკეთ ჩვენს ხალხს. თქვენი პოეზია ჩემი გულიდან კი არა, ერის გულიდან ამოსული და ჩვენ მადლობას ვიღებთ.
Thank you.